ხარ და წითელია ყველაფერი. ერთი წითელი სალონი. აგერ იქ ორი სიდენი ედევს სავარძელი E46-ის. M პაკეტის შესაკერი, ესენი Porsche მთლიანი სალონი, ესენი გადასაწყობია. და ძველი ესელი. ყველაფერი გაკეთებულია. და შეფუთულია უკვე გასაშვებად და რა ხდება? დღეს ესენი ლამაზად დავალაგე, მივაწყე, მოვაწყე, მეთქი რაღაც ლამაზ ვიდეოს გადავიღებ და არ ვიცი რა მოხდა, ვერ გადამიღია თურმე. ეგერე შეფუთული გადაკრული ტორპედოა უკვე. ყველაფერი გაკეთდა შვინდისფერში SL-ზე. ნოხებიც, სავარძლებიც. ეს ჩვენი Porsche. ეს კი E46. არეულობისთვის ბოდიში. ადგილი მცირეა, საქმე ბევრია. ხო და ასე ჩემი გამზადებული ვიდეო ჩამეშალა. მაგრამ ამას მაინც დავდებ, რაც იქნება და რაც არის ეგ არის. ხო, იქ კიდევ პრადოს სავარძელია დაშლილი. თუ ლექსუსია, რა ვიცი, ერთი და იგივეა ყველა. ეს აქ BMW-ა. ეს კი Honda Accord-ი, რომელიც უნდა გადაეკრას ტორპედო.